შეცდომა, რომელმაც ქლოე კოულს 13 წლის ასაკში ცხოვრება დაუმახინჯა პირველად ქართულ სატელევიზიო სივრცეში. ექსკლუზიური ინტერვიუ ყოფილ ტრანსგენდერ გოგონასთან, რომლისთვისაც სქესის შეცვლის პროცედურები დამანგრეველი აღმოჩნდა. გოგონა, რომელიც საკუთარ იდენტობაში არ იყო გარკვეული, როგორც თავად ამბობს, პროპაგანდის მსხვერპლი გახდა. ბევრი ვიფიქრეთ, საერთოდ შევხებოდით თუ არა ამ თემას, მაგრამ ეს არის ამბავი, რომლის მოსმენის შემდეგაც დაფიქრდებით, თუ რამდენად საშიშია პროპაგანდა. ქვე ყოვლისთვის საკუთარი თავის პოვნა სამწუხაროდ სქესობრივი დასახიჩრებით დასრულდა. ის ახლა 19 წლისა და სხვისი უფლებების დასაცავად იმძვის. ექსკლუზიურად საბახვიჩია მოგიყვებათ ქოეს გახმაურებულ ამბავს, რომელმაც მსოფლიო ალაპარაკა. თორმეტი-თოთხმეტი წლის გოგონებს ექიმებმა მკერდი სქესის შესაცვლელად მოკვეთეს. ოპერაციამდე კი ქალად მომწიფების პროცესის შესაჩერებლად ჰორმონები დაუნიშნეს. შემდეგი ეტაპი საშვილოსნოს ამოკვეთაა. ბოსტონის ბავშვთა მხოლოდ ერთ ჰოსპიტალში 3 წელიწადში ბიჭად გარდაქმნის პროცედურისთვის სარძევე ჯირკვლის მასტექტომია 65 გოგონას ჩაუტარეს. კლინიკა ახლა აქტიურად ეწევა ჰისტერექტომიის რეკლამას. Histerectomia ძალიან მარტივია, ჩვენ ამოგაჭრით საშვილოსნოს, მოგაშორებთ მილებს. ამის შემდეგ ჩაგიტარებთ ფილოპლასტიკას, შეგიქმნით პენის და გარდაქმნით კაცად. ოპერაცია, რომელიც თითქოს ადამიანის არჩევანის თავისუფლებაზე გადის, არც ისეთი უწყინარია, როგორც კლინიკის ექიმები ამბობენ. ამაზე ქლოე კოული გვიყვება. გოგონა, რომელმაც სქესის შეცვლის პროცედურა 13 წლის ასაკში დაიწყო და საკუთარი თავის პოვნის ნაცვლად ჩიხში შევიდა. მე ყოფილი ტრანსგენდერი თინეიჯერი ვარ, ბიოლოგიურად ქალი. 12-დან 16 წლამდე გენდერული ცვლილების სტადიაზე ვიყავი. შევიცვალე სახელი, ტანსაცმელი თმა შევიჭერი. 13 წლის ასაკში დავიწყე სამედიცინო პროცედურები, რომელიც თრგუნავდა ჩემს ჰორმონებს. 15 წლისას კი ოპერაცია გამიკეთეს და მკერდი მომაჭრეს. საკმაოდ რთული წინააღმდეგობრივი განცდები მქონდა ქალად ყოფნასთან დაკავშირებით, რომელიც 8-9 წლის ასაკში დამეწყო. 11 წლის ვიყავი, როდესაც ტელეფონის გამოყენება დაიწყე. ჩემს დაბადების დღეზე მაჩუქეს. მაშინ ვათვალიერებდი სხვადასხვა ინფორმაციას, ვუყურებდი მულტიმედია და შოუებს, რომელიც ამ თემის შესახებ მეტ ინფორმაციას მაძლევდნენ. გამოვიწერე ის ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავს ტრანსგენდერებად და ლგბტ თემის ნაწილად აიდენტიფიცირებდნენ. ვგრძნობდი, რომ ამ ადამიანებთან ვაკავშირებდი არა მხოლოდ ჩემს ინტერესებს, არამედ მაინტერესებდა თუ როგორ საუბრობდნენ მათი სხეულის განვითარებაზე. ვუსმენდი, როგორ ებრძოდნენ საკუთარ ოჯახს და გარშემო მყოფებს. ოპერაციიდან 4 წლის შემდეგ ქლოე ფიქრობს, რომ არასწორი არჩევანის მიზეზი ის პროპაგანდა იყო, რომელსაც სატელევიზიო თუ სოციალურ სივრცეებში ხშირა დაწყდებოდა. იმედის კვირასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში გოგონა იხსენებს, როგორ დაარწმუნა ფსიქოლოგმა მისი მშობლები, რომ სქესის შეცვლას თუ დაუშლიდნენ, დეპრესია გაძლიერდებოდა და შვილი შესაძლოა საერთოდ დაეკარგათ. როდესაც მშობლებთან ამ თემაზე საუბარი გადავწყვიტე, მათ მხარი დამიჭირეს. ისინი ძალიან ფრთხილები არიან და ცდილობდნენ ასეთივე ფრთხილით მიეღოთ ჩემი განცდები. მათ არასდროს სმენიათ მსგავსი რამ ჩემი დაძმებისგან, თავიდან ეჭვობდნენ, რომ ეს იყო ჩემი ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა. ამიტომ მიმიყვანეს თერაპიაზე, ფსიქოლოგთან, რათა ჩემს გრძნობებთან გამკლავება დამეწყო და მესწავლა. ასევე ფიქრობდნენ, რომ ექიმები შეძლებდნენ ჩემს დახმარებას, მაგრამ ექიმ ფსიქოლოგმა ურჩია ჩემს მშობლებს, რომ მივეღე როგორც ბიჭი. არ უთქვამთ, რომ სხვა არჩევანიც მქონდა, მაგალითად თუნდაც ის, რომ შემეძლო ჩემს განცდებთან ერთად გამეგრძელებინა ზრდა სრულწლოვანობამდე. გარი იდენტური გარდასახვისა და სამედიცინო ჩარევის გარეშე. იმ პერიოდში დეპრესიაში არ ყოფილვარ ნამდვილად. შემიძლია ვთქვა, რომ ახალი მეგობრების წყალობით ბედნიერი ბავშვიც კი ვიყავი, მაგრამ ექიმებმა ჩემს მშობლებს სრულიად საწინააღმდეგო ინფორმაცია მიაწოდეს. მათ უთხრეს, რომ თუ არ მომცემდნენ უფლებას სქესის შემეცვალა, დეპრესიაში ვიქნებოდი და მეტიც, სუიციდის რისკი მაღალი იყო და საერთოდ დაკარგავდნენ შვილს. არასრულწლოვან გოგონას დიდი დრო დასჭირდა, რომ შეცდომა გაეცნობიერებინა. დამამთავრებელ კლასში ფსიქოლოგიის ერთ-ერთ გაკვეთილზე დედაშვილობის თემაზე მასწავლებლის საუბრის შემდეგ მიხვდა, რომ სქესის შეცვლის გადაწყვეტილება არასწორი ნაბიჯი იყო. როდესაც დავიწყე ჰორმონების მიღება, ხმა დამიბოხდა იმაზე მეტად, ვიდრე ჩემ ასაკში ბიჭებს ჰქონდათ. ვგრძნობდი, რომ უკვე ნამდვილად აღარ ვგავდი გოგოს. მენატრებოდა გრძელი თმა, კაბების ჩაცმა, ეს იყო ტრავმა. ჩემთვის გარდამტეხი აღმოჩნდა დამამთავრებელ კლასში ფსიქოლოგიის გაკვეთილი, როდესაც კლასში საუბრობდნენ, როგორ აისახება დედობრივი კავშირი დედასა და ჩვილზე, რა სიყვარული აკავშირებთ მათ და ასე შემდეგ. მანამდე არასდროს გამიცნობიერებია რა იყო ეს და სწორედ მაშინ გამიჩნდა პროტესტი, რომ ვერასდროს მექნებოდა შესაძლებლობა გამეჩინა შვილი. გამომეცადა ორსულობა და მშობიარობა. მივხვდი, რომ ასე ცხოვრება არ მინდოდა.
ამის შემდეგ დაიწყო ქლოე კოული აქტიური ბრძოლა იმ პროპაგანდის უმძიმესი შედეგის აღმოსაფხვრელად, რომელმაც მისი თანატოლების ცხოვრება რადიკალურად შეცვალა. ბრძოლის პროცესში გაიცნო ადამიანები, რომლებსაც სამედიცინო ჩარევის შედეგად ჯანმრთელობის პრობლემები გაუჩნდათ და ახლა საკუთარ გადაწყვეტილებას ნანობენ. პირადადაც შევხვდი როგორც გოგოებს, ასევე ბიჭებს, რომლებმაც სქესის შეცვლის გადაწყვეტილება 18 წლამდე მიიღეს. მათ ნაწილს აღარ შეუძლია პრობლემის მოგვარება, რადგანაც ისინი უკვე საკმაოდ შორს წავიდნენ ამ პროცესში. დაიწყეს სამართლებრივი დავა იმ კლინიკის წინააღმდეგ, სადაც ოპერაცია ჩამიტარდა, ასევე იმ კომპანიის წინააღმდეგ, რომელმაც მომამზადა კლინიკურ ჩარევამდე, ქირურგის წინააღმდეგ, რომელმაც გამიკეთა მკერდის მოკვეთის ოპერაცია, ენდოკრინოლოგის წინააღმდეგ, რომელმაც ჰორმონები დამინიშნა. ჩემი მიზანი და მოტივაცია არის არამხოლოდ სამართლიანობის მიღწევა, არამედ იმ გულგრილობაზე პასუხის მიღება, რომელიც მათ გამოიჩინეს. როგორც პროცესის დასაწყისში, ჩემი როგორც ბავშვის მიმართ, ასევე ამ პროცესის შეჩერების შემდეგ. მით უმეტეს, რომ ახლა სერიოზული გართულებები და ჯანმრთელობის პრობლემები მაქვს. და მაინც, ვის ინტერესებში შედის არასრულწლოვან ბავშვებზე სქესის შეცვლის ოპერაციის ჩატარება, თანაც ისე, რომ ამ საქმეში ფსიქოლოგების არიან ჩართულები. There's also a huge financial. რა თქმა უნდა, არსებობს უზარმაზარი ფინანსური ინტერესები ბავშვებსა და ახალგაზრდებში მსგავსი სამედიცინო ოპერაციების ჩატარების. რაც უფრო ახალგაზრდა ასაკში ხდება მსგავსი მანიპულაციები, მით უფრო სერიოზული გართულებები ჩნდება. ამიტომ ამ გართულებების მოგვარებისთვის სულ უფრო ხშირად უნდა მიმართოთ კლინიკას და მეტი მედიკამენტების მიღებაცაა საჭირო. ჯერ კიდევ განუვითარებელ სხეულზე მსგავსი მანიპულაცია ნიშნავს, რომ თქვენ ძირითადად ხდებით ფარმაცევტული ინდუსტრიის მონა. არსებობს ერთგვარი სოციალური გადამდებობის ასპექტი. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ წლების განმავლობაში მოზარდებს შეიძლება ჰქონდეთ გენდერული დისფორია. მისი მნიშვნელობა იმდენად ფართოა, რომ თითქმის ყველა შეიძლება შეეხოს. ახლა გარკვეული იდეოლოგიით ეს ყველაფერი სრულიად საწინააღმდეგოდ აღიქმება და თითქოს ქადაგებს მიმღებლობას და პროგრესულობას. რეალურად კი საკმაოდ რეგრესულია. ქლოე კოული იყო პირველი, ვინც ჩვენება მისცა და ექიმ ფსიქოლოგები და შტატებში არასრულწლოვნების სქესის შეცვლის მიმართულებით მომუშავე კლინიკები საჯარო დამხილა. ჩემს თავზარდაცემულ მშობლებს უნდოდათ ჩემი სიცოცხლე, ამიტომ მათ დაუჯერეს ჩემს ექიმს. არავინ გამოიკვლია, რატომ არ მინდოდა გოგო ყოფილიყავი. ახლა კი უფრო და უფრო მეტი ბავშვი ხდება ცრუ ბედნიერების დაპირების მსხვერპლი. თქვენ თითქოს ზრუნავთ ბავშვების ჯანმრთელობაზე, მაგრამ თქვენ აძლევთ საშუალებას მთელ შტატში ექიმებს ამოიღონ ბავშვების ჯანმრთელი მკერდი. კიდევ რამდენი ბავშვის სხეული განადგურდება, სანამ რეალურად მოუსმენთ მათ. კოული იბრძოდა კონგრესში, სადაც კონგრესმენების წინაშე წარსდგა როგორც ფარმაცევტული ინდუსტრიის მსხვერპლი. დღეს გესაუბრებით როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი სამედიცინო სკანდალის მსხვერპლი და დარწმუნებული ვარ, რომ სხვა თინეიჯერები, ბავშვები და მოზარდები აღარ გაივლიან იმას, რაც მე გავიარე. საკუთარი თავის პოვნა თუ სქესობრივი დასახიჩრება. ამ კითხვაზე პასუხად ქლოე კოულისა და მისი თანატოლების საჯარო და პირადი ინტერვიუებიდან ვგებულობთ, რომ თანამედროვე სამყაროში ფესვი მყარად გაიდგა იდეოლოგიამ, რომლის მიხედვითაც თუ მოზარდში საპირისპირო სქესის თვისებები მრავლად არის წარმოჩენილი, მისი დახმარების ერთადერთი გზა სქესის შეცვლაა. ამ მიზანმიმართული იდეოლოგიის მსხვერპლი უკვე ასობით ბავშვი და მშობელი გახდა, რომლებმაც ექიმ ფსიქოლოგების რჩევას დაუჯერეს და არასრულწლოვანის სქესის შეცვლას დათანხმდნენ, მხოლოდ იმის შიშით, რომ თუ შვილს სქესის შეცვლას დაუშლიდნენ, ეს პროცესი ბავშვის სუიციდით დასრულდებოდა.